ekkui latada eta. Ასფალტიშკები ეს ნი, სათოსია. არის. Sogar ich da. Ესე მგონი კიდე კარგად დადის საერთოდ ამ ზაფხულის აბლავები. აი დღეს იმენა მაგის აზრი არა. ის და სადაა? აი დელიკა ეხო. მან პროსტა პადუსკა არ გვაქვს. პადუსკა უნო მუშო იყო თუ არა ვიდეს. ოლროუდი. პადუსკა რო ხოლოს ავიდეს. ოლროუდის თემა არა. ეგეთი სიმაღლე ნახდათ არა.